გორი ქარელის ავტომაგისტრალზე მომხდარი ავარიის შედეგად ორი დაშავებულის მდგომარეობა მძიმეა. ამის შესახებ ქარელის საავადმყოფოს მორიგე ექიმმა განაცხადა. ავარიის შედეგად დაშავებული თავდაპირველად ქარელის რაიონულ საავადმყოფოში გადაიყვანეს, ხოლო ნაწილი გორის სამხედრო ჰოსპიტალში. ამ დრომდე გორის საავადმყოფოში რჩება ხვიჩა ქადარია, რომლის მდგომარეობაც უკიდურესად მძიმეა. შეგახსენებთ, სახელმწიფო დაცვის სამსახურის ავტომობილის საწინააღმდეგო მიმართულებით მოძრავ ოპელ ასტრა შეეჯახა ადგილზე, გარდაიცვალა მძღოლი. რას ხრიალებ, ჩამორთ ეკამა და რას მეკაცები, ჩამ გამორთ ამერას ხელი გავ. თორე, ამერას თორე რა. ვის გაშე შენ გამორთ ეკამა თუ ამერას ხელი გავშვი. ხელი გავშვი, ხელი გავშვი. ამერას ხელი გავ. უმძიმესი პაციენტიც იყო, იყო ნაკლებად უმძიმე და იყოს ამამტყოფი, რომელსაც შეიძლება დამატებითი გამოკვლევა დიაგნოზის დასასუსტებლად. ანუ სხვადასხვა სიმძიმის ამამტყოფები. რამდენი ადამიანი იყო ეს როგორი? გორი ქარელის გზაზე მომხდარი ავტოავარიის შესახებ განცხადება და ვიდეო მასალა გავრცელა სახელმწიფო დაცვის სპეციალურმა სამსახურმა. ცენტრალური მაგისტრალის თბილისის სენაკის სენეკილესელიძის 95 კილომეტრზე 18:00 და 55 წუთზე მოხდა ავტოსაგზავნო შემთხვევა. გამოძიების ინფორმაციით ავტომობილმა ოპელ ასტრამ გადაკვეთა ღერძულა ხაზი და საწინააღმდეგო მიმართულებით მოძრავ სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ავტომობილს შკოდა სკაუტ შეეჯახა. ოპელ ასტრას მძღოლი ადგილზე გარდაიცვალა, დაშავდა სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის სამი თანამშრომელი ერთ-ერთი კრიტიკულ მდგომარეობაშია, აღნიშნულია განცხადებაში. ავარიასთან დაკავშირებით განცხადება სავრცელებს შინაგან საქმეთა სამინისტროც. გთავაზობთ განცხადების ტექსტს. ცენტრალური მაგისტრალის თბილისის სენაკილესელიძის 95 კილომეტრზე გუშინ 18:00 და 55 წუთზე მოხდა ავტოსაგზავნო შემთხვევა, რომელსაც ემსხვერპლა ერთი ადამიანი. ფაქტზე სისხლის სამართლის საქმეა. აღზრული გამოძიება 276 მუხლის მეხუთე ნაწილით მიმდინარეობს. გამოძიების ინფორმაციით ავტომობილმა ოპელ ასტრამ სახელმწიფო ნომრით ოპელ ასტრამ გადაკვეთა ღერძულა ხაზი და საწინააღმდეგო მიმართულებით მოძრავ სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ავტომობილს შკოდა სკაუტ შეეჯახა. ოპელ ასტრას მძღოლი გარდაიცვალა გზა შემთხვევის შედეგად სხეულის დაზიანება 8 ადამიანმა მიიღო. გორი ქარელის გზაზე მომხდარი ავტოავარიის შედეგად დაშავებულები თბილისის საავადმყოფოში არიან. ამ დროისთვის გადმოყვანილი კატასტროფისა და რეფერალური მედიცინის ცენტრის მეშვეობით მათი გადმოყვანა თბილისში გუშინ გვიან ღამით მოხდა. გვანცა პაპავაძე ისაუბრებს ახლა დეტალებით პირდაპირ ეთერში. გვანცა, თუ არის შენთვის უკვე ცნობილი, როგორია ამ დროისთვის დაზარალებულების მდგომარეობა? გამარჯობა. გავრცელებული ინფორმაციით გუშინ მომხდარი ავტოსაგზავნო შემთხვევის 8 ადამიანი რესპუბლიკურ საავადმყოფოშია გადმოყვანილი, თუმცა რესპუბლიკურ საავადმყოფოში ამ ინფორმაციას არ ადასტურებენ და ამბობენ, რომ გუშინ გვიან ღამით აქ მხოლოდ ერთი ქალბატონი შემოიყვანეს. მედიკოსების თქმით, მისი მდგომარეობა ძალიან მძიმეა და ის კომატოს მდგომარეობაში იმყოფება, თუმცა ექიმები ამ დრომდე კამერასთან ღია საუბარს ერიდებიან, ვინაიდან აქ არ გამოჩენილა დაშავებულის არცერთი ახლობელი. ასევე შინაგან სამხედრო სამინისტროს ცნობით გარდაცვლილი არის ერთი ადამიანი. ქარელის საავადმყოფოში კი ამბობენ, რომ დაშავებულების უმეტესობა თბილისში გადმოიყვანეს გუშინ გვიან ღამით, რადგან მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა ძალიან მძიმე იყო. ამ დრომდე ქარელის საავადმყოფოში მხოლოდ რჩება ერთი პაციენტი, ეს არის ხვინჩა ქანდარია. იმაც მისი ტრანსპორტირება თბილისში ვერ მოხერხდა, ვინაიდან ის მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ძალიან მძიმეა და სახიფათოა მისი თბილისში გადმოყვანა. შეკა საქმეთა სამინისტროს ცნობით, შემთხვევის შესახებ უკვე აღწულია სისხლის სამართლის საქმე. ინციდენტის გამომწვევ მიზეზებს კი უკვე გამოძიება დაადგენს. ჩვენ ადგილზე და ახალი დეტალების გარკვევის შემთხვევაში ინფორმაციას ჩვენს მაყურებელს აუცილებლად მივაწვდით. დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში გვანცა პაპავაძე საუბრობდა.